ვის დაუმძიმდება ბრალი და ვის არა გიორგი შაქარაშვილის მკვლელობის საქმეზე. ეს არის საკითხი, რომელიც სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში უნდა გაირკვეს. ოჯახის პოზიცია ცნობილია, დაისაჯოს ის 6 დაკავებული, რომელიც შემთხვევის ღამეს ტოიოტა ქამრის მარკის ავტომობილით გადაადგილდებოდა. დაკავებულების ადვოკატები ბრალის დამძიმებას არ ელიან. მათი თქმით, ამისთვის საქმეში საკმარისი მტკიცებულებები არ მოიპოვება. ექსპერტიზის დასკვნის შემდეგ პროკურატურამ საქმეს ახალი კვალიფიკაცია, განზრახ მკვლელობა ჯგუფურად დამამძიმებელ გარემოებაში დაამატა. სანდრო გამსახურდია დღეს არსებულ დეტალებს გაგვაცნობს. გიორგი შაქარაშვილის საქმეზე შესაძლოა დამატებითი ექსპერტიზები ორშაბათიდან დაინიშნოს. ოჯახის ადვოკატი განმარტავს, რომ საქმეში ახალი კვალიფიკაციის გაჩენა მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ გამოძიებას სწორი მიმართულებით წარიმართოს და დამნაშავეები დაისაჯონ. ოჯახი ტოიოტა ქემრის მგზავრების დანაშაულზე მიუთითებს და მათ დასჯას განზრახ მკვლელობის მუხლით ითხოვს. ყველა მოქმედი პირი იგულისხმება ტოიოტა ქამრის მგზავრები, რომლებიც დაედევნენ გიორგის და მასთან ერთად თანხლებ ბავშვებს. მათ მიმართ იქნეს გამოყენებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის სათანადო ნაწილი და სათანადო პუნქტი, ანუ ისინი ბრალდებული იყვნენ დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ მკვლელობისათვის. ეს არის კატეგორიული პოზიცია. რაც შეეხება კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ვადებს, ოჯახ შეთანხმდა სამართალდამცავებთან საერთო, ასე ვთქვათ, გონივრულ ვადაზე და ამაში იგულისხმება საგამომძიებო ვადა, რომელიც ჯერჯერობით დარჩენილია ორი კვირა და მიმედია, რომ ამ პერიოდში შემოვა სხვა მტკიცებულებებიც სხვა ექსპერტიზების სახით. საქმის მასალები და საგამოძიებო ორგანოების მიერ მოპოვებული მტკიცებულებების მიხედვით, ტოიოტა ქემრი უკანასკნელი მანქანაა, რომელიც ხირის ეპიზოდში ფიგურირებს. ამ ავტომობილში მსხდომი პირების უფლებადამცველები ამბობენ, რომ საქმეში მათი დაცვის ქვეშ მყოფების დანაშაულის დამადასტურებელი არც ერთი პირდაპირი და ირიბი მტკიცებულება არ მოიპოვება. დღეს მდგომარეობით, არც მოწვეთა ჩვენებებით, არც ექსპერტიზის სხვა დასკვნებით არ დგინდება, რომ ქამრიში განთავსებულ პირებს რომელიმე თან მაინც ჰქონდათ შეხება, მათ შორის შაქარაშვილთან. ერთადერთი კომუნიკაცია დგინდება, რომ ჰქონდათ ამირხანაშვილთან, რომელიც იგივე ნებაყოფლობით მოახდინეს თბილისში ტრანსპორტირება. მოცემული სისხლის სამართლის საქმის მასალები არ იძლევა ამის საშუალებას, შესაბამისად დაცვის ხარეს არ აქვს მოლოდინი, რომ რაიმე კუთხით დაუმძიმდებათ მათ სამართლებრივი მდგომარეობა. ამ დრომდე საქმეში არსებულ მტკიცებულებებს არც ბრალდებული ქმედებასთან და არც 119 მუხლთან კავშირი არ აქვს. არ არსებობს არც ერთი ჩვენება, არ არსებობს არც ერთი ვიდეო კადრი, არ არსებობს არანაირი სახის მტკიცებულება, რომელიც უშუალოდ დაადასტურებს, რომ გიორგი შაქარაშვილთან შემხებლობა ფიზიკური სიახლოვე ჰქონდათ ტოიოტა კამრის მგზავრებს. შესაბამისად, ჩვენი მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ მათ მიმართ ასევე დამძიმდება ბრალი განზრახ მკვლელობით, ეს მოლოდინი არ გვაქვს. მას შემდეგ, რაც სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა გასაჯაროვდა და საქმეს ახალი კვალიფიკაცია დაემატა, გაჩნდა დამატებითი ექსპერტიზის ჩატარების აუცილებლობა. ზაზა ალთუნაშვილი ფიქრობს, რომ ამ შემთხვევაში კომპლექსური ექსპერტიზა რეალობის დასადგენად საუკეთესო გამოსავალია. სხვადასხვა კვალიფიკაციის ექსპერტები ერთ კომისიურ კომპლექსურ ექსპერტიზას ჩაატარებენ, სადაც შესაბამისობაში იქნება აქ მარტო გამოკვლეული იყოს სხეული, ხო? ამასთან ერთად არის სხვადასხვა ნივთები, საგნები, იგივე დაუშვათ თუნდაც ტანსაცმელი. შემთხვევის ადგილის დათვალიერება, შემთხვევის ადგილიდან რა ნივთები იქნა ამოღებული, რა საგნები იყო ამოღებული. ესენი იყო თუ არა კავშირში კონკრეტულად ამ შემთხვევასთან, თუ გარეშე საგნები იყო. გიორგი შაქარაშვილის საქმეზე გამოკითხვაზე დაიბარეს ნიკა გვარამია. გამოძიების ინტერესის საგანია, თუ რა ინფორმაციას ფლობს გვარამია, როგორც მთავარი არხის გენერალური დირექტორი. ამავე არხის ეთერში გიორგი შაქარაშვილის საქმესთან დაკავშირებით გაჟღერებული გარემოებების შესახებ. ნიკა გვარამიას დაესვა უამრავი კითხვა იმ გარემოებებთან დაკავშირებით, რომელზეც მას ჰქონდა უშუალოდ ტელეეთერებში საუბარი და უმრავლესობაზე მან განმარტა, რომ ეს იყო მისი ვარაუდები, ხოლო ის შემთხვევები, როდესაც წყაროები აწვდნენ ინფორმაციას, ამ შემთხვევაში წყაროების დასახელებაზე განაცხადა უარი. ნაწილი ამ ეთერების იგი თქვათ მტკიცებით ფორმაში საუბრობდა გარკვეულ გარემოებებზე, თუმცა შემდგომ აცხადებდა, რომ ეს იყო ვარაუდები. ამ ეტაპზე მე არ ვაპირებ წყაროს გასაჯაროებას. ერთადერთი შემიძლია ვუთხრა, როგორც ყოველთვის ვეუბნები, წყაროს წარმომავლობა, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექცია. 19 წლის ფეხბურთელის ხსოვნას დღეს პატივი საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელებმა გურამ კაშიამ და ვაკო ყაზაიშვილმა მიაგეს. ქართველმა ფეხბურთელებმა მაისურებზე 19 წლის დაღუპული სპორტსმენის სახელი და გვარი დაიწერეს და სან-ხოსეს სახელით ამერიკის უმაღლესი ლიგის განახლებულ სეზონში მიიღეს მონაწილეობა. ამ ფორმით კაშიამ და ყაზაიშვილმა კლუბ საბურთალოს დაღუპული ფეხბურთელის ოჯახს თანადგომა გამოუცხადეს.